ამა მოარდა კაცო გული, რო გეძახი რათ არ მაგონებ? ნაუშნიკები მეკეთა და ვერ გავიგე. კი, აბა ნაუშნიკები. დამცვივდა. სახლში რო ვიყავი დილით ამოსული, კარი რათ არ გამიღე? დედამ მითხრა რომ უცხოებსაო არ გავუღოო. ვი ჩემი ფეხები მეკითხება, მე ნანულამ არ გაგიღო კარი. მაგას აი შინია მეც არ დამიჭირონო. ერთენასავით მაგარი კი არ არის ეგა. წამოხო და მაშინ მომეცი ჩვენება და მე კი რა, თანამშრომლე გამოძიებას. დამანებე თავი კაცო, სადაც არ მოვდივარ. ბიჭო, მომისმინე აქეთა? შენ თუ ციხეში ყოფნა გინდა, არა, მაგაზეც არ დაგზარდები. რა? რა გამოდის ესე იგი რა, ნაცემის მე ვარ და ჩამშვებიცა? მას შენ აქ ცემეს და მა ვინ უნდა იყოს? არა ძმაო, სახელის გატეხვასა მე თავის გატეხვა მირჩევნია. აქ რომ მოგცე ჩვენება? კოლაო, ვინმემ რომ დამინახოს დაზარალებულს ორ ღობეში ვართმევ ჩვენებასა, მე მამხსნია სამსახურიდანა. ვა, კაცო, მა რა ვქნათ აბა, ჰა? წამო მიხოსთანა და იქ გავარკვიოთ. მიხოსთანაა? ხო. წამო მაშინ, მაგას კაი ყიწოები იციან, ხო. წავედით აბა. აბა, მოქალაქე კოლუმბი შრატაშვილი. იგივე კოლა. თუ შეიძლება გითხარი, რა მოხდა თქვენსა და მოქალაქე ვარდენ, იგივე ვარდო ჭყიტაშვილ შორისა? ო, დავიწყებ მაშინა. ხო. ესე იგი 1999 წლის ზაფხული იყო. ახმეტაში ვიყავი ქორწილში დამპატიჟა ძალუა ჩემმა. იქ გამაცნო ნანულა. ხო და დაიცა კაცო. ძალიან შორიდან დაიწყე ეხლა შენ რა, რაში მაინტერესებს ეგ? ხო და ნანულა რო არ გემეცნო, ხო აღარ მომივარდებოდა და მცემდა ის ჩემისა ისა. ხო, კაი, ცემიდან დავიწყებ მაშინ. ამასა ერთი შპალიერი არ ეყოფა ჩვენების მისაცემად. დააცადე დედა ადამიანსა. მიდი კოლავ. ხო. ჩაწერე? ვიწერ. ერთი ჩვეულებრივი დღე იყო. ნანულამაც სულ შეტყობინება გაგზავნა თავის ძმასთანა. ვ ჭ-სთან. ვ ჭ. რო ჩემი ქმარიო, ჩემზე ძალადობსო. არა და ბიჭო, ჩვეულებრივი, ერთი ჩვეულებრივი დღე იყო. ყოველდღიურ ცხოვრებაში კაცო, ცოლიც ჩყუბობს და ქმარი ჩყუბობს. აგერე არ არის კაცო, აგერა მიხოდა მარო დღეში ხუთჯერად ჩყუბობენ, ეგრე არ არის. შენ სხვის ამბებში ეშვი და შენ პრობლემებზე ილაპარაკე, გაიგე? ხო, ბოდიში. მამი ვარ და ვარდო სახლში. ხო, თავიდანა მაგიდით ქვეშ ჩავძვერი. თავიდან რო ამერიდებინა კონფლიქტი. თუ შეგეშინდა? შემეშინდა არა ისა კიდე. მაგიდის ქვეშ ჩავძვერი. ხო, მერე გევექეცი. ბოსტნი ბოლოზე დამიჭირა ვარდომა. იმითან ამცემდა და საფრთხობელა. სახლში რომ მივედი, არა ტრუსიკი თავზე გავიხატე ზევიდანა და მაიკა ქვევითა. კარგი, კოლაო, კარგი, ეგეთი დეტალები არ მაინტერესებს. მემრე? ამჟამად დაკავებულია ვ ჭ ვ ჭ სამართლიანათა, რისთვინაც დიდ მადლობას უხდი, პოლკოვნიკ რა ქვია ბიჭო იმასა? არ არის საჭირო, გასაგებია კაცო. კოლა. ეხლა რასაც შენ ამბობ, იცი რა ქვია მაგასა? რა ქვია და კანონმორჩილება ქვია დედა. იგე? ჩვენთანა ზონაზე და ცოტა სხვა რამეს ეძახიან მაგასა. აბა უყურე. აბა შენ ეცემე თუ არ დაწერდი ჩვენებასა? ვის უნდა ვეცემე ბიჭო? სულ ტრანსილის ტყუებით ავსებდი კოჭებსა. კარგი რა, ეთერ აბა, მუქარის გულისთვის ნუ დამაჭერინებ თავსა. მე ჩემი ვთქვი. მე აღარ შემიძლია ამ ქალის გაძლება რა. ესე მგონია რომ სახლში ვიტო კორლეონე მიზის რა. მარო დეიც. მიხოს დაუძახე რა, ბარემ ჩავიწერ მაგის ჩვენებასაც. ო, დამჭირდება ეგეც. ხო. მიხო. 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 ბიჭო, ადექი ბიჭო, გოგიტა ამოსული. მი გოგიტა. ვინა და იგე ბოქაული. მე ბოქაული. მე გოგიტა ამოსული ბიჭო, ჩვენი სიძე, ოღონდ გამომძიებელი სტატუსით. ადექი. ია უნდა, რა ჩემი დივლი და რალე უნდა, ამდენ აუთენია მაგას. რა და მოწმეებად უნდა დაადგეთ კოლასაო. მოწმეებად არა, კიდე მოჯამაგინე დაუდგე, ვი არ უნდა. კოლა დაიკითხოს თვითონ. კოლასაც აიკითხავს, აქ არის ჩვენთან, იქაო ნანულა არ მალაპარაკებსო. მაგა ხო შა კიდევა რა. თვითონ წაიყვანოს დასაკითხათა, კაცო, მან შენ რაღაც მაღვიძებ აქა, ან საერთოდ რა ხდება ვერ გავიგე, ჰა? რა იყო კაცო? რა კითხვები დამაყარე? იქიდან დაკითხვას გამოიქეცი და აქ შენ დამიწყე დაკითხვა. გადი იგე და უპასუხე უფროსსა. უფროსს არა ისა კიდე, სად გავიდე? ვარდო კი არა, მთელი ჯიში რო დაგიჭირონ, ეხლა ძილი უნდა შავიბრუნო. წუხელ გვიანდე მეწია. მე მა რა უყო? აქ შემოვიყვანო და კრაუთში დაკითხოს გოგიტა? მარო? მე რაც გინდა ეს აქენი არა მაიმაო, ეხლა იცოდე შენა, მანე ვეტყვი. გოგით, შვილო. დიდს როგს მომისცემ ამ ვარდენას შვილიშვილსა. თანაცა ისეთი არაფერი მომხდარა. რა წამოფეთერაზე, რა ისეთი არაფერი მომხდარა. იგრე მცემა რომ ზურგზე ვერ ავწვები ორი დღეა უკვე. ეთერა ბაბო. კანონი უზენაესია. ვინც დაარღვევს, უნდა დაისაჯოს. ეგა მე კი არ მოვიგონე და მე კი არ მithქვამს. თემით ამას თქო. ყუჩაღ. სულელი გოგიტა უძახე შენა. რეების ცოდნი ამას თემი და მაო. ეგა მეთვის იკაცო. ეგა ის არ არის დალოცვილი ქრისტე ღმერთი ოქროს ტახტზე დაბრძანდება. ხელში სასწორი უჭირავს, ცოტა მადლი იწონება. ხუთიანი დაჯექი. აქ აღარ შეუნამუსო შენა. ჩემი ძმა როგორ დააჭერინა ბიჭო, ჰა? მე არა, ამან დააჭერინა. კაცო, წეღან არა ვთქვი, მე არ დამიჭერია. მე მივაცილე სასამართლომდე, დანარჩენ სასამართლო გადაიწყვეტა. მერე ვერ დახუჭე მაგაზე თვალი. ნანულ, მამისმინე? ბაღის ბოლოზე რო ახოხიალა და ხოხიალით რო აიყვანა მაღაზიის ბირჟამდე. მე და ნახევარმა სოფელმა რო თვალები დავხუჭოთ, იქა კამერებია, კამერები რა დახუჭამენ, გადაღებულია კაცო ყველაფერი, რა. მე ამ კამერებმა ხო წაიღო ტვინი. კარგი, შენ მერე დაგელაპარაკები ბატონო გამომძიებელო. შენ კიდე წამოეთრი ეხლა და სახლში დავილაპარაკო. მოიცადე კაცო დაიცადე, მე სახლში ვერა, სოფლის ბირჟაზე გელაპარაკები კამერებთანა. სოფლის ბირჟას გაჩვენებ მე შენა და კამერებსა. არაფრის გამო, სულ არაფრის გამო დაიჭირის ჩემი ერთადერთი წნევიანი ძმა, ჰა? ბიჭს 30 საიუბილეო პატიმრობა აქვს და სულ ყველა შენნაირების ცემის წინა. ჩემი სიმართლისთვის მებრძოლი ძმა. წამოდი კუბოში უკვე. მაიცა, ნანულ, ერთი ადგილი კიდევ მაქვს იქა, ხო და მიგისვავ იმ შენ ძმასა გვერდითა. ქმრის სიცოცხლის მოსპობის მუქარის გამო, გაიგე შენა? აღასრულე ნება უზენაესი, გოგიით. გასრულებ მე შენა, წამოდი მე თავი გიგი ხარ. სულ ხარ კაცო, დამალე მე თავი. მეთქი მეთქი კაცო, წავიდნენ? მოშორდნენ. არ გამოდის მე ხო. მეძინებაო. მე რა შუაში ვარო. აბა რა გიყო გოგით? მაროდიკით. მე რო შევიდე, ძალიან გაფრაზდება. რა ვიცი, აბა სიძე ხარ უცხო ხო არა ხარ და სადე მაინც? რაღაცა მიეცი შვილო აიფაროს. მაინცა ხო? რა უნდა ავიფარო ეთერა ბაბო, ჰა? ჩუსტის სროლაზე შვილო, რამდენია ციხე? ჩუსტის სროლაზე? მე შედი შვილო, შედი ნუ უსმენა მაინც. წავალ მე ეხლა მოგელისთან გადავალ რაღაცეები მაქვს საყიდელი. გოგი, ნუ უსმენა მაი, კაცო, შედი. არა, ერთი რა მაგებინე რა. ვიღაც გამ-ებულები გამო ძილი რათ უნდა გავიტეხო, ჰა? და რათ ჩევერიო ვიღაცის ოჯახში. არა მიპასუხი ერთი, ჰა? რა ხდება მიხოძიაო? რა ხდება და შენ არ გელაპარაკები, იყავი წყნარად მანდა. მა ვის ელაპარაკები? პაპაჩემს, კაცო. ხო? მიპასუხი აბა. შენ გეუნები, შენ ჩემისა მიპასუხე მეთქი, იო. ხო, ისა მოკლეთა ძალიან კი დიდი ბოდიში მიხოძიაო, მაგრამ უნდა დაგკითხო. რა ვქნა აბა კანონი მავალდებულებს და. ჯო, შენა ეგ კანონი იმაი არ გავალდებულებს, რომ სხვის საძინებელი არ უნდა შეიჭირო და ძილი დააცადო ხალხსა. კონკრეტულად კახეთის რომელიღაცა რაიონში მცხოვრებ მოქალაქესა. რა ვქნა მიხოძია რა, სამსახური მაქვს ეგეთი და ხო არ შავიცვლი. მეც ეგეთი სიძე მყავდა, ხო არ შავიცვლი, ჰა? მიდი ჰა, მიდი. უკვე? საინტერესოა. წამოწოლილი კაცი ჯერ არ დამიკითხია, ო. კითხვა იყო ეგა? არა, კითხვა ეხა იქნება მიხოძიაო. კი. ესე იგი, მოკლეთა, სად იმყოფებოდი იმ დღესა? როდესაცა მოქალაქე ვ.ჭ თავს დეესხა მოქალაქე კ.შ-სა, ხო? გააჭეხრე პოყრარებით მელაპარაკები შეჩემისა, ნორმალურად მითხრა რა გინდა. კარგი, ხო, მიხოძიაო რა. იგე ვარდოამ რო კოლა გაიგდო არა, სად იყავი მეთქი მაგ დღესა? აი აქ ვიყავი. აი აქ ვიყავი, ჩვეულ საფორმებრემ აექა. მოწმე ყავ? როგორ არა მყავ? ეგ პაპაჩი. ეგ რანაირი მოწმეა მიხოძიაო. ჩემს იძახი, ვინ შვილო, რა საქმეა რანაირი მოწმე? აი ეს გასაშლობად კი არ მიკიდია აქ. ნეტა აი მაი ვიდეო თვალი რო უყენია და რო აფიქსირებ ყველაფერსა, ეგრე აფიქსირებდე ყველა. ხო, კარგათა ხარ მიხოძიაო, ჰა? რა შამატყე ახლა ცუდად ყოფნისა შენა ვერ გავიგე. ხო, რა ვიცი. აი ეგრე გამოძიება ჩიხში შევა მიხოძიაო. თუ არ შევა. აჰა. აბა. ო! მოზოჯი ქალბატონო მარო, მოზოჯი. რაო? არა, მოვძადით მეთქი. მეგრულად გითხარით, მეგრულად. იმიტომ ის თქვენებურად ეს შამოს ნიშნავს, შამოს. მეც არაო თქვი. აბა, რა არის ახალი? ყველაფერი ახალი გვაქვს ქალბატონო მარო, ყველაფერი. მაგრამ განსაკუთრებით ეხლა ახალი რა გვაქვს იცით? ხინკალი და სოსისი. აბა, ორივე ერთმანეთზე უკეთესი არის, ერთმანეთზე უკეთესი. ვიცი, რომ გასინჯავს ხალხი, ალაპარაკდება მთელი სოფელი მაგ ხინკალზე და სოსისზე, მაგრამ ხო, უნდა გასინჯოს ვიღაცა. რა ვიცი. სახლში ხომ კარგად ბრძანდებით ქალბატონო მარო? არა გვიშავ, ო, რა რა მაინტერესებს იცით? აბა? ვარდო გამოუშვეს, ვარდო. შენც გაიგე? აბა. პოლიცია იყო ჩემთან მოსული. აბა? ხო და კამერების ჩანაწერები ამოიღეს სულ. რას ამბობ? აბა? კამერებშიცა ჩანს რო ცემდა. არა. არა, მაგი არ ჩანს. რა ჩანს იცი? აბა? როგორ მისდევს ენა გადმოგდებული ვარდო მაგაზე უფრო მეტად ენა გადმოგდებულ კოლას. აბა? შემეცოდა კოლა, მაგრამ არა, ისე ვარდოც შემეცოდა. ხო. მაგრამ კოლა უფრო საცოდავი იყო კამერებში, აბა. ხო, ორივე კაი კაცია ნამეტანი. ორივე ერთმანეთზე უკეთესი, აბა. ხო. როგორც ეგ შენი ხინკალი და სოსისი? რას ამბობთ ქალბატონო მარო? აგერ არის, უცბად მომხარშავ და უცბად ამოვყრი ხინკალს, ხელ ხინკალს. რას ამბობ, კაცო, ეხლა გათხოვილი ქალი აქ დავდგები და ხინკლის ჭამას დავიწყე. ახლობლები ვართ ქალბატონო მარო, ბოლოს და ბოლოს. არა, არა, მე ეხლა აქ ტიტყვნები ვერ დავიწყებ. ხინკალი თუ გინდა, იგე გადმოდი ჩვენთან და გაჩვენებ როგორ აკეთდება. კი, კარგი ხინკალი იხარშება, ვიცი მეც. ეხლა რაღაცა პროდუქტები მინდა მე სახლით. მითხარით, აგერა მაქვს წარმოდგენილი ყველაფერი. რა გესიამოვნებათ? ხო. კარგი არის ყველაფერი, მოგელი, მაგრამ კაცო, ძვირია ცოტა რა. ბატონო? ძვირი არის, ძვირი. ძვირია? ხო. ქალბატონო, მარო, ეხლა დავიჯერო მე მოტზაურიზე ძვირი ფასები მაქვს. გეფიცები ყველაფერს თავის ფასში ვყიდი. ერთი ერთს ტოვებს მარტო. აბა? კარგი, აბა მიდი და მაშინ აგე შვრიის ფაფა მომეცი. მაგათ წავიღებ ისე. კი ბატონი. ხო. მაკარონი და ბრინჯი არა გაქვს? არ გიჩან რა. ბრინჯიც აგერა მაქვს. ხო, მომიტე აბა. რა მაინტერესებს იცი? აბა. ეს ნანულა როგორ არის ნანულა? მოკლავს მაგი საწყალ კოლას. ვატყობ მე. ხო, რა ვიცი აბა თან კიდე ეგ საქმე, იგე ჩემს იძე გოგიტას დედო, ხო, ჩვენთან არის ეხლა მოსული და კოლა დაიკითხა უკვე. ეხლა კიდე მიხოსა იკითხავს. რას ამბობ კაცო? თუ საჭირო იქნება მეც დამკითხოს და მეც მივცემ ჩვენებას. შენ რანაირად ხო არ დაგინახავს კაცო? კანონს და გამოძიებას თუ დაჭირდება, დანახული მაქვს. რა არის მაგაში პრობლემა? არაფერი პრობლემა არ არის. მე დავინახე. მიხოძია. ის მაინც ας თქვი, რის ნიადაგზე გაიღვივ და კონფლიქტი თავიდანა. გეტყვი, რატო არ გეტყვი? ხო, მიდი მითხარი. რისი და ბადრიჯნი ნიადაგზე. ბადრიჯნი გაფლანგვა ედავებოდა ნანულა კოლასა. კარგი რა, მიხოძია, კარგი რა, სერიოზულად გეკითხები, კაცო. ჯო. სერიოზულად აქ ვპასუხობ, მე 13 რა გავაკეთო ეხლა, ვერ გავიგე. მოხდა თუ არა ვარდოსა და კოლას შორის შეხლა-შემოხლა? აქა მარტო შეხლა მომხდარა. რაც შეეხება შემოხლასა, ეგ მომხდარა მემრე. აი, ანუ ჩემი ბაღი ბოლოზე რო დეწია, იქ დეწია ბოლომდე. ანუ რა. ეგრე რა. მერე? მერე. მერე ბაბა, მე რა ვიცი, შვილო. მერე მე შემოვედი სახლში. ხო და აქა სახლში დამხვდა შენი სიდედრი, იგივე ჩემი ცოლი. ქალბატონი, ესე იგი მ.ბ. გამიგე შენა? ხო და ქალბატონმა მ.ბ-მა გამიცხელა ყ, ანუ ყაურმა. ხო და დარჩა ეგა და ხო არ გინდა კიდე შენა გავაცხელებ. რა მეყაურმება მიხოძიაო რა. შენ ის მითხარი, კონფლიქტამდე ბევრი იკამათეს ეჭვმიტანილმა და დაზარალებულმა, ა? ვინაო შვილო? ვარდომ და კოლამ რა. ხო, პრინციპში გაცხარებულები კამათობდნენ ეგ. ესე უნებოდა გაიგე შენა, რომაო. აბაო, ეხლაო მე გეუნებიო და ტრამპიო. ვის დედის პირველადაო, პუტინსაო თუ ძინძინაო თუ რავი ვინ არის ისა, შიპინძინსაო თუ რავი, არ ვიცი ეხლა მათ ეხლა დაკვირვება იყო საჭირო და მე როგორც მოგახსენეთ, ყველსა ვჭამდი, ანუ ყაურმას. კარგი რა, მიხოძია, კარგი რა, სერიოზულად გეკითხები რა. ბიჭო, აი მაგაშია შენი დანაშაული, რომ მე სერიოზულად მეკითხები რამესა შევინიშვილო შენა რა. მე რაღა უქანა ამის დედა ვატირე რა. რა უნდა ქნა გაიგე შენა, მე გეტყვი. გაიცი ეხლა გადი? ხო. მაინც მოღებულია კოლასა პირი, გაიგე, კეგე პასტას ვერ აგდები და მე ხელიდანა და მაგაი გამოკითხე და გაადენ ყველაფერსა ძახელ ნიშნით გამაიძიებ ყველაფერს. მიხოძია, მაგას ხო ველაპარაკე უკვე რა. ამის დედა ვატირე რა, რა უქანა რა. მერე რო ელაპარაკე რაო? არც არაფერი რაო. მე გეტყვი რა უნდა ქნა. გავიგეთ გარეთა, პატივცემულო გამომძიებე რომ როგორც თავში აღნიშნე, ყაურმა დარჩა. კაი ნაჭრები. გავაცხელებინებ შენ სიდედრსა. დავკრათ სამ-სამი, ეგ არის და ეგ. კარგი რა, მიხოძია რა. ოქმი მაქვს შესადგენი და რა ჩავწერო შიგნით იქიც არ ვიცი. მაგაზე ნერვიულობ ბიჭო. მე გეტყვი. გადაშალე ეგ. ეხლა ხო მიხოძია. ჩაჭირი. შინ არ იყვნენ თქო. კარგი რა, მიხოძია. ეი. დამანებე თავი რა. გაადგი მეთქი ფეხი წინ. რა გინდა დამანებე ვერ გავიგე. პოლიციაში რა გინდა რა კომისარმა ვერ წამიყვანა თუ გამომძიებელმა და შენ ვინ ხარ კაცო რა. შენი პირადი გენერალ-მაიორი ვარ. ნანუ გეხვეწები ოღონდაცა არ წამიყვანო პოლიციაში და კბილის ექიმთანა სადაც გინდა სხვაგანაც წამიყვანე რა. ეხლა მიხვალ პოლიციაში. მერე? შეცვლის ჩვენებასა. იტყვი რომ შენ თვითონ გაილახე შენი თავი მანტიროვკითა, გაიგე? სად რა მაქვს მანტიროვკა? რა უყავი? რა უყავი და ფატა ალეს მივყიდე, მთელმა ქვეყანამ იცის ეგა. ნანუ, თანა მამისმინე, რო შევცვალო კაცო ჩვენება, დამიჭერენ ქალო. დაგიჭირენ მერე. ჩემ ძმას ხო გამოუშვებენ არა? ნანუ, გიღირს ჩვენი სიყვარულის პრაზათა შენი ძმის გამოშვებაა? კოლა, რახან გეუბნები, ესე იგი მიღირს. შეცვალე ჩვენება თუ არ და აი იმით გაგიტეხავ თავს. რას გამიტეხავ ქალო, დაინახე რამდენგან მაგ გატეხილი. თანა მოვიფიქრე ქალო. მოდი მივალ პოლიციაში და ვეტყვი რომ ვარდოსა ვითომ ვაპატიე. არა, მოჰკლავს ვარდო. მაგის საპატიებელი რამ ჭირსო, წამოდი წამოდი. მანიაკები ხართ თქვენი კარგი და. ქალო, რითი ვერ გამზადდა ეგ ჩემის გადანგრეული ეგა რას აკეთებ ეგეცა? კაცო, მოგელისთან ვიყავი, პროდუქტები გათევებულა და მოვიტანე და უცებ იქნება, რა იყო? ვერ ითმენს ბიჭი. რათა მიყურებ ეგრე ქალები ციხიმაყურებლივით, აჰა? არი ნერვიულობ შაქარდეთ. ვარდუ არ ჩამიშვია, გაიგე შენა. ეგ გამაკლია ეხლა ეგ იტანა განავალი სიდედის სიძესა ეგეთი რამე დავაშავო და მივქარო. რა ვიცი, აბა, რა ვიცი. ერთი უყურე, აბა ეჭვიც რო ეპარება. ნეტა ერთი თქვენ და მოგწლიათ რა. ვამცელი აკე არა, შენ ის მითხარი რა, რა სუნი დგა, თედო იტუფლებს ახარ შავი ჩემის, ე? რას ამბობ ბიჭო? ისეთი შვრიის ფაფას გიმზადებ თითებს შააყოლებ. რა შვრიი ფაფა, პიონერთა ბანაკში ვარ თუ რა არის? შვრიი ფაფა რა ჩემ ფეხებად ვინა, ყორების საჭმელი რო. რეებს ამბობ ბიჭო? აგე ციალა ამბობს რომ ბაკურასაო ყოველ დილითაო ამ ფაფას ვაჭმევო და იმიტომ არის ეგეთი ყოჩაღიო. იმიტომ მაგინებს და საო ეგრე ყოჩაღათაო, ეტყობა. აი ეხლა ციალას შკვაზე იარე რა. ნე, ნეტა გაჩუდებოდე ქალო, ეხლა შენა მაგის კე ხარ თუ ჩემ კე ვეღარ გავიგე. ფუი ეს შვრია და ფეტვი არა ისა რა. სხვა არაფერი არ გქონდა, აი მოგელა სამაღაზიაში. როგორ არა? იგე, ეხლა დაუწყია თურმე ხინკლის კეთება, გაიგე? მალეო მთელი სოფელი ამაზე ილაპარაკებსო. შენ აქ ჭკვიანი ქალი მგონი ხარ. ეხლა მოგელავ თუ ხინკლი კეთება დაიწყო. დაიწი. უი მე შეხედე ერთი რო რაც აქ, აი მაჭმევ ა? წავალ იქა და იმას შევჭამ. რეებს ამბობ ბიჭო, მამაი რა უყო? გითხრა? არ გააგრძელ ვეგა, თორე დაგიშვებ იცოდე თავზე. მე წაველი ერთი თქვენიცა რა. ხინკალი გააკეთაო და ფრიაო თუ შვრიაო ამ ჩემ. სასწაულია, სასწაული. ამ კაცი გასიჯავს მოგელი ხომ გადაირევა ნამდვილად, აბა. თედა რა კაია ბიჭო, ა? ოჰო! შაგარგო იუბილ შინა, შაგარგოს. მიხვას ვენაცვალე სიდედს ეყვარები ნამეტალი სიდედს ისეთ კაი დროს მოსულ ხარ, კი? შენი თქმა არ უნდა მაგასა, იგრედაც უყო რა იქ ჩემის გადაგრევას. როგორ უკმე შენ ჩემისა? მარომ კი მითხრა კარგიაო, მაგრამ ეგრეა? ო სასწაულია, სასწაული მიხვეს ვენაცვალე. ახლა გავსინჯე და ლამის კულინარიული შოკი მაქვს ფაქტიურად მიღებული. ხომ არ ჩაგიყარო გესიამოვნება? მარითი მოვედი ეხა შენ აგონია შენ მოვენატრე. ახლა მე მოდი აქა ბიჭო, მოდი აქა. ხო. შენ არამე ხრაკი არაყიც გექნება გადანახული, ჰა? ხრაკიანი კი არა და ისეთი არაყი მაქვს, შავი ქლიავის გრძელები რომ არის, გრძელი დიდი ქლიავი, მაგის არაყი მაქვს მაგარი. შავი ქლიავი არა ისა, მიდი ჭაჭის არაყი გამაიტანე. მიდი, მიდი, მიდი. ეხლავე მიხოს ვენაცვალე. როგორი გარქა მოუხვევია ჩათანაც. მე ნეტა რა ხდება იმ ჩვენ მეზობლებში, გო? ეხლა უკვე აღარ ვიცი. კოლა უფრო მეტად მეცოდება თუ ნანულას ძმა ვარადო. მაგრამ ციხისთვის მაინც მენანება ორივე. კარგი ხო, კოლასა თავი გაუტეხა, მხარი ამოუგდო, კიდევ ერთი ორი გვერდებშიც მისცხო და რა იყო ეგეთი ალიაქოთი რო ატეხეს შვილო, ჰა? რას ამბობ, ქალო? თედოთი რო გაეკეთებინა ეგერე, ვინმეს რა შენ რა გამააშვებინებდი? რას ამბობ, გოგო? იქ გაუშვებდი საიდანაც აღარ აბრუნდებიან. უიმე! ნეტა მართლა გამოუშვებდნენ ვარდენა მასწავლებლის შვილიშვილსა და აი მაგათი შერიგება ჩემზე იყოს. შეურიგდება ვითომ ვარდენა კოლაი. შაურიგდება მაშ რას იზამს. ის ცხონებული პაპამისიც აი ეგეთი ბუტია იყო. გეგვებუტებოდა ხოლმე, გაკვეთილს აღარ გვიტარებდა და ღობის იქით გადაძვრებოდა ხოლმე და როგორ ხართ მეზობლებო? გოგო, არ უნდა მცოდნოდა რომ შენ ვარდენა ჭყიტაშვილის შვილიშვილი იყავი. აბა რა ვიცოდი შენც თუ გასწავლიდა ფიზკულტურასა. მე კი ვერ მოვესწარი, მაგრამ როგორც ამბობენ, კაი კაცი იყო, არა? ო, ეგრეა. აბა ეხლა მოყევი რა ხდება, მიდი. რა ხდება და რა ვიცი, იმედიანათა ვარ რა. კოლამ დაწერა განცხადება. ihe. რა განცხადება, გო, აქ იმოდენა ჩვენება მისცა გოგიტას და კიდე აწერინეს იქ რამე? დავადექ თავზე და დავაწერინე. ჩემით ვიცემე თავი. ხო და გამოვუშვით ვარდო. აი მე რა ვიცი, არ ვიცი, აბა რა გითხრა ნანულ? რა უნდა მითხრა, მიდი ყავა გააკეთე. შენ რა სიტყვი ეთერდეი და ჰა? კოლამა წერა თუ იცოდა, ეგეც არ ვიცოდი. არ იცოდა, მაგრამ ისეთ დღეში ჩავაგდე, რომ დაწერა. ხო და ალბათ მალე გამოუშვებენ რა. ხო და აი ეხლა შენც იქონიე ნამუსი და ეხლა შეარიგე ესენი ერთმანეთსა. რავი, აბა ვნახოთ, კოლა როგორ მაიქცევა. როგორღა უნდა მაიქცეს? კაცმა წერა არ იცოდა და განცხადება დააწერინე და. ხო და ეხლა შენ ძმას ჭკუის სასწავლებლად ცოტა ხანი ციხის კედლების ხეხვა არ აწყენდა ნანული. რა იყო? აი ეხლა ხო. კაები გამოვიდა ბიჭო. მაგარია, მაგარი. მიდი მერე ამაიღე იჯები და ახლავე იქება მიხოსვე ნაცვალი, ახლავე. ეს და რა არის ეს, ა? ამისანა თუ გამომივიდოდა ნაღდად არ ვიცოდი. მალე ბიჭო, მუჭი ხელა ნერწყვები რომ აყლაპინე ჯეჯები და კიდე. ახლავე მიხოსვე ნაცვალი, ახლავე. არა, ეხლა სუნი ნაღდად კარგი დგა. აა, შეხედე, ა? მოდი, მოდი. ნახე რა მოხშივარი აზდის მიხოსვე ნაცვალე, ნახე. მიდი, თევში წავაი. ახლავე მიხოსვე ნაცვალე. შენი სანა კარგი სტუმრობა ჩემთვის კარგია ხომ იცი? აი, ეს გადაიღე და მოაღარია მას. რა ეს ხიკლის დაუწერელი წესი და კანონია მიხოსვე ნაცვალე. გავიგე ეს რამდენ სალაპარაკო, არ მიყვარს ეს კი, მაგრამ ჰა, შენი ხათრით არა, აი მაგიდე დასატირე. ეღო ფა. დადევი, აგე დადევი. არ შეიძლება ხელში მიწოდება, დადევი. აჰა. ახლა შეხედე შენ, აჰა. მაშინ ეგრე დაუბრაკუნე, ბიჭო. აი შეგენაცვალე. მიირთვი ახლა მიხოსვე ნაცვალე. მიდი, მიეცი კიდე ეხლა რა მოდი რო ხარ. მიდი დააბარე. აჰა. ო. მაგარია. ხო, ეგ არის. მიირთვი აბა. აბა ვნახოთ. ხო. ერა მოვა, შენ რა ხინკალი წესი იცი როგორ არის, ჰა? აი ეგრე უნდა დაიჭირო, რომ შენ წინ ვინც ადგა, იმაი არ მიესწას. ხო, ასეა. ხო. და ეგრე თუ დაიჭირე კიდე, შენ მოგესხმება. ეგრე არ შეიძლება. ეგრე უნდა დაიჭირო, რო ჩაგვიჭავ, იმაი მიესხას. კაი? რას ამბობ ღაჯი? ო, ეგრეა. აბა ვნახოთ. როგორია მიხოსვე ნაცვალი, როგორ? აი დედა მოვა. რა იყო? ბიჭო, გვამში წიწეკანე ჩავარდი, ისე შუბეძა. არა, მიხოსვე ნაცვალი მარტო ორი პარკი წითელი წიწა გაუქენი, მეტი არ მექნია ნამდვილად. არა, რა იყო? ასე გემწარა კაცო? დედა, ეს ჩემი პირველი კახური ფიასკოა ნამდვილად. ამას რა შემოირიგებს ახლა, ჰა? ერთი უნდა გავსინჯო კაცო. დავიჯერო ახლა ეს ასეთი მწარია, ჰა? სადაა მწარე? გადასარევია პირდაპირ. ინტრიგან! ცოტა მწარე ხო არ მოგივიდა ეხლა შენ? არა, არა. სიმართლე მითხრა ახლა თვალებიდან წრეები მომდის რაღაცა ვინმე მომიკვდა თუ რა. მიხო და მარო. მეგძიმე შენ არ იყავი, ჰა? შეიძულე დედა და მამა. ისე ნეტა შაგეძულებინა რა საკავს ეს ჩემი ცალი. რაღაცა რო ჩაუდოთ ან ფინთაქვა ან დანა ან რაღაცა და ერთი 6 წელი რო დავუმატოთ არ შეიძლება. ხო არ გინდა მაგ კანონის მოწოდების გამო მიგარჭო ერთი 6 წელი ზედა, ჰა? არა არ მინდა. რა ხო მითხარიათ რა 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 თავი როგორ რა რა. კოლა გაგიჟდა კაცი რა შინე კოლა ვაიმე დაცი რა აჭამა ვიღაცა..